რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? დღეს მე წავიკითხე დღეს რაც თქვა დედაქალაქის მერმა, რომ არავინ ცხოვრობდა ამ ნაგებობებში. მაინტერესებს დანარჩენ მოსახლეობას რას ფიქრობთ, ანუ მოლოდინი რა არის თქვენი? თქვენ ცხოვრობთ აქ აი ამ სახლებში, რომელიც არ არის დაკანონებული? ჩემი სახლი არ არის გაფორმებული, არ მაქვს დაკანონებული, ცხოვრობ. მაგრამ მე მეშინია რომ დამიდგეს. იმიტომ რომ ამის შესახებ თქვენ გითხრათ ვინმე დღეს, რომ სადაც ცხოვრობთ იმას დაგინგრევენ? დღეს მილიციები დაგვწინოდნენ და გვეუბნებოდნენ რომ 200 სახლი გვაქვს დასანგრევი, ენერგია სულ ნუხარჯოთ. აი ზუსტად ასე ეუბნებოდა მილიცია ხალხს დღეს. ოფიციალურად აი პოლიციელები თქვენ ამბობთ რომ დააქცინოდნენ, მაგრამ ოფიციალური პასუხი, ესე იგი შეტყობინება რაიმე ასეთი თუ იყო, რომ აი მოვალთ ამ დღეებში და დავანგრებთ, ასეთი ითქვა რაიმე? არაფერი არ თქმულა მასეთ, მაგრამ დღესაც ხო გამოაცხადეს მის მერე რომ უნდა დაინგრეს 4000 სახლამდე. ეს აფრიკა იქნება თუ სხვა იქნება, რა მნიშვნელობა აქვს? და არ ვიცი, ყველა ხალხს აქ, მე მაგალითად ჩემი სახლი ავაშენეთ, მე და ჩემ აქ მარშუ მარტო მუშის ფული რო არ მქონდა, სახურავზე რო ვიდექი, ჟესტი რო გამექცა, ჩემი მეუღლე კიდევ გადაჭრა ჟესტი ქარში, რო ვახურებიებდი სახურავს. ის როგორ უნდა დამინგრიოს? დღეს სოზარ სუბარი გამოვიდა და ამბობდა რომ 1800 2000 კვადრატები აქვს და მეუბნებიან ის მიწა გამიფონ. რადგან მასია თვითონ ვერ ხვდებიან, მე მივეტყვი სოზარ სუბარსაც და სხვებსაც თავრობის წარმომადგენელს, 300 კვადრატზე ხო შეიძლება მიწის გაფორმება? მაშინ მოგცენ ის 300 კვადრატი ყველა ოჯახს, არ გვინდა ის 2000-ები და ის 3000-ს, გაგვიფორმონ ის ის. ჩვენ არც ერთი არავინ არ ამბობს ეს ხალხი რომ ფულს არ გადაიხდეს იმ გაფორმებაში, მაგრამ 75000 რო ჯარიმას დამიწერ, მე გაფორმებაში ფული როგორ გადავიხადო? როცა დამიწერეს ჯარიმა, მივედი მერიაში და უთხარი, მე გადავიხდი ამ ჯარიმას, ოღონდ გადამინაწილეთ და გამიფორმეთ. არა, ამას ჯარიმა უნდა გადაიხადო და მერე უნდა შეისყიდო. მაგდენი ფული თუ მაქვს? კალაძე თუ ცხოვრობს და სხვები თუ ცხოვრობენ კარგ იმაში პრესტიჟულ? რა თანხაზეა ლაპარაკი? 15000 ლარი არის ჯარიმები დაწერილი და გაფორმებას ხო უნდა კიდე? ანუ ერთი წამით 75000 ჯარიმა დაუწერეს აქ ხალხს, აი თქვენს ყველას? 15 არ დამიწერია, ცოტა ადრე იყო და 10000-ში დამიწერეს, მაგრამ 75000-ები აქ. 75000 დამიწერეს, სადღაც 50 კვადრატში. მე და ამის ქმარი ვაშენდი ჩემი ნაცსავია, შემოუჭერდი არაფერი წესასვლელი არ მქონა, ქირას ვერ ვიხდიდი არაფერი. შევიჭერი ნაკვეთში და შევიჭერი და შევედი და ავაშენე პატარა სოციალურები დამეხმარნენ, ტრიშა მომიტანეს და დავაფარეთ. ახალი ყავდა 6 თვისაც არისო პატარა, დავტოვდი ხოლმე, მოვიდიოდი ჩემით ვაშენდი მე და ამის ქმარი. ანუ 75000 თუ გადაიხდითო, ამის შემდეგ დაგიკანონებენ თუ რაზეა ლაპარაკი? მე უკვე 75000-ის მერე უნდა გადავიხადოთ შესყიდვა. უნდა გავაკეთოთ რომ დაგვიმკეთოთ. ანუ ეს ცალკე თანხა? კი, მე ცალკე თანხა. 75000 რომ მქონდეს. ბლოკებში მყავს ბავშვები, ვერ გამილესი ავადმყოფი შვილი მყავს და იმას იმასაც ვქმნი, აქ მოვიდოდი ამ ტალახებში და უბედურებაში?